ეს გადაცემა fashion time ყველაზე სურნელოვან სივრცეში გეპატიჟებათ. მაღაზია Le Parfum-ი არც ისე დიდი ხანია. თბილისის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე გაიხსნა ჭავჭავაძის 24 ნომერში. შეგიძლიათ მოხვიდეთ და საუკეთესო არჩევანი გააკეთოთ. სურნელების ფართო არჩევანი ყველანაირი გემოვნების და სტილის ადამიანებისთვის. ახლად გახსნილი მაღაზია Le Parfum-ი მომხმარებელს ჭავჭავაძის 24 ნომერში ყველაზე ტრენდულ და სეზონის უახლეს სურნელებს თავაზობს. Le Parfum-ში წარმოდგენილი გვაქვს ყველა პრესტიჟული ბრენდი. არის ასევე არაქსელური ნიშნულოვნებების ფოქს ძალიან უხვად წარმოდგენილი. ფასები ვცდილობ რომ ყველაზე იაფი დავადო. კომდე გახსენის მოყარული მე როგორც ვცი ამ თვილში ძალიან ბევრი არის და აწი ეცოდინებოდ სადნა მომოვიდნენ იმისათვის რომ ეს სუნამოები შეერჩენ. ბოტეგავენეტაც გვაქვს მამაკაცის ქალის ნიშური. ამ სუნამოებს იყენებენ სამეფო კარზე მე როგორც მიხსენით ხო? აქტუს უნდა მოგეწონა ჩათვალე რომ ხელზე რო დაისხო. ოღონდ ნახევარი საათის მერე კანზე უფრო კარგი იქნება ვიდრე ზეთ. აი ჩვენ პატარა ექსპერიმენტი უკვე ჩავატარეთ ნარცისო როდრიგესზე, ერთ-ერთი ცნობილი ბრენდია. ქართველებისთვის, თუმცა ეს არის ახალი, ხო? ახალი და მარტო ჩვენ მაღაზიაშია წარმოადგენელი. მე არც ერთი ბრენდის რეგიონალური წარმომადგენლად არ მიმაჩნია თავი. აი ესე ჩემი კომპანიით გავხსნი და შემომაქვს ეს უნამოები ჩეულებრივ. მე თუთა ამერიკული მაქვს წარმოადგენელი ჩემ მაღაზიაში. თუმცა კი წლების წინ საფრანგეთშიც გაიხსნა მაღაზია და ახლა ალბათ თითქმის ყველგან უფრო სწორად და არა ალბათ ფრანგულებია კელვინ კლეინი. ჩემი კელვინ კლეინი თუთა ამერიკულია. ეს არის საოცარი სურნელება, ეს დაიმახსოვრეთ ეს კადრში ძირფასო მოყურებლებო, იმიტომ რომ მართლა საოცარი სურნელება არის, ცოტა აი რაღაც აი ძალიან ეფექტური სურნელები აქვს და ბუნებრივთან მისადგენია. რომ ფულია გადახდილი, მდიდრულია. კი, ნამდვილად კი. თან გაქვთ აქ კიდევ სასაჩუქრე კომპლექტები. შეფუთვები, კომპლექტები, ხო? თუ შეიძლება აი მაგალითად ადამიანი რომელიც ეძებს სასაჩუქრეთ ან უნდა საჩუქრის გაკეთება, აი საკმაოდ ის ხელმისაწვდომ ფასად აი ეს კომპლექტები რა შეიძლება, რას თავაზობთ ხოლმე მომხმარებელს? აი კარტეს ლა პანდერასი გვაქვს 55 ლარში. თავისივე სასაჩუქრე ჩანთით, ჩანს მე მგონი, ხო? კი. ანუ ეს არის დუშგელია, ანუ შხაპისგელი და ტანის ლოსიონი. ეს არის ჩემი ბავშვობის ძებნის მერი ალბათ. ხო, და ან ძებნი თუ რაღაც პერიოდი ვეძებე და მივხვდი რომ უკვე აქ აღარ არის და ხელი ჩაიქნია. ხელი ჩავიქნია და აღმოჩნდა რომ თქვენ ხონიათ ეს სუნამო. ეხლა ჩემ მეთოდს გეტყვით. აი ესეთი მეთოდით ხო როგორც თქვენ ეძახით ხო? ალბათ 60% მაიც აკეთიქით მინოიბნევა და ფუჭი ჩაყარა ამ სუნამოსი. თუმცა რაღაცნაირად შეიძლება თანაბრადაც გადანაწილდეს. კი, მაგრამ იგივეს გეტყვი რა, 90% დაიკარგება, 95%. აი ესეთი ფანდები ვიცი. 5% დაიკარგება უბრალოდ მარტო, ანუ აი ნახეთ. პულიატორს რატო აქვს? რომ მიანიჭო, რატო უკენია სუნამოს პულიატორი? მიანიჭო თავის განეშულება, ხო? ასე რომ დაისხავენ და ჩამოვლის ტურტური, შესაბამისად ის დასაცმელსაც ალაქავს. ალკოჰოლი 80%-დან ნასკანზე შეიძლება ალერგიას მისცეს ადამიანს, ხო? მიეცი თავის განეშულება რა. კაცში თუ გამოჩნდება, აჰა, ხელა ტერიტორიაზე დაიფქვა, ხო? ხო და ასე ორჯერ სამჯერ დასხმული ტოლფასია ახლოდან 7-ჯერ და 9-ჯერ მისხმულისა და მე რა თქმა უნდა შეიძლება არა აქვს ფას მნიშვნელობა რა. ვიდადღირებული სუნამოც კი თუ კი ის დაფერილია, რა თქმა უნდა, ღია ფერის სამოსე ლაქას დატოვებს, ხო? ხო და შორიდან ნაკლები ალბათობაა იმის რა, თითქმის გამორიცხული რომ სუნამომ ლაქა დაგიწოვა. კურჯიანი, სერჟ ლუტენსი, ახალი შეიხები, მაიკლ კორსი და ბალენსიაგა. ეს ის ბრენდებია, რომელიც Le Parfum-ს უახლოს მომავალში შეემატება. იყავი ყველაზე დახვეწილი და დატოვე საკუთარი კვალინების მიერ გარემოში. Thank you.